გაიზარდა ეს ჩვენი კარტოფილი და ხორბალი და აქ ახლა დროზე უნდა გავიტანო და რა გასაკვირია ეს ზამთარს მოხდა მოგესალმებით მეგობრებო თქვენ მე საბა და არ გავშერასონ სამი და მეგობრებო წარმოიდგინეთ ზამთარს ახლა ისეთ რამდენი გრადუსია ჩვენთან აი ჩვენ სოფელში ახლა არის -1 გრადუსი ნუ ანუ წარმოიდგინეთ მეგობრებო დილა და -1 გრადუსია და შეხედეთ რა კარგად და გაიზარდა ეს კარტოფილი და ხორბლის თესლები აი წარმოიდგინეთ მე მართლა ძალიან გასაკვირია ჩემთვის იმიტომ რომ კიდე ღამე მაგალითად აი წინა ღამეს ეს კარტოფილი და თესლები იყო ანუ ვერც კი იზრდებოდა მეთქი ახლა უნდა წავშალო მთლიანად ეს კარტოფილი და ხორბლის თესლი და ხოთ სტაფილოთი უნდა გავტენო მეთქი სოფელი მაგრამ არა მეგობრებო დილა გათენდა გამოვედი სამუშაოდ და დავინახე შეხედეთ მეგობრებო ამ ფერმასაც კი უყურეთ მე მაგათ მეგობრებო ძალიან მიხარია ვინაიდან -1 გრადუსის ტემპერატურით ასე კარგად რო გაიზარდა ჩვენი თესლები გამოის ჩვენი სოფელი ასე ვთქვათ არ მოკდება შიმშილისაგან ძალიან მახარებს და შესაძლებელია მერმა უფრო გამიზარდოს ხელფასი მაგას მოიცეთ აქ თესლი არ შეიძლება აქ ხოლოდ კარტოფილი და ოკეი ეს ფერმაც ასე ვთქვათ და სტოპ მეგობრებო ვიღაცა ეს მერია და ალო მე რო გამარჯობათ საბა გთხოვოდი დროზე ჩემს სახლში ძალიან დიდი შენთან მაქვს საქმე აი მე რო და რა მოხდა ალო მეგობრებო რაღაც ვერ გავიგე აქ სტოპ მეგობრებო ეს ასე ვერ დავტოვებ ჩემს ფერმას მაგრამ თქვენ გესმოდეთ როგორი ანუ რაღაც ნერვიული ხმა ჰქონდა მერს და აქ მეგობრებო დროით ხმოდით ასე ვთქვათ გავაკეთოთ ჩვენი საქმე კაი იმ ფერმას თუ რამე მე გავაკეთებ და ახლა დროზე წავალ ახლა უფრო კარგია მერთან ხომ არ დადო ეს ყველაფერი კაი ბარემ ახლა წავედით იმიტომ რაღაც ნერვიული ხმა ჰქონდა მე რომ მოვედი მე რომ რა მოხდა ასეთი რომ ასეთი ნერვიული ხმით რომ მეუბნები საბა ძალიან დიდ შოქში ვარ აი ვერც კი წარმოიდგენ არ ვიცი როგორ გითხრა მოკეთ ვიღაცამ გამოის ღამე სანამ მე მეძინა რაღაცნაირად გახსნა ჩემი კარი არ ვიცი შესაძლებელია გასაღებით ან შესაძლებელია რომელიღაც ინსტრუმენტით მაგათ გახსნა კარი და მოიპარა მთლიანი სოფლის ერთი თვის ბიუჯეტი წარმოიდგინე არც კი ვიცი რა ქნა და მან იყო ყველაფერი აი ძალიან ბევრი სტაკი ისურვდების 14 სტაკი სურვდავდი და კიდე 7 სტაკი ალბასის არც კი ვიცი ახლა რა ვქნა სამაგთხო მე მახსოვს ერთხელ ხო გასვის როგორ შეგახდი ერთი დღით ჩემი დავხვაე და როგორ ნახე ერთხელ ის შეწენკივიც მოიპარა ეს სურვდები და თქო კიდე ერთხელ გახდი რა ჩემი დავხვარე ანუ დავხვარეც კი არა უბრალოდ რაღაცნაირად გთხოვ ნახე ის ვინც გააკეთა ასეთი მოპარვა გთხოვ ვინც გამძარცვა აუცილებლად ნახე იმიტომ მე ახლა უნდა დავურიგო შეწენკებს ხელფასი და ის სურვდები საერთოდ აღარ არის სოფელში так კაი მე რომ აუცილებლად ნუ ნერვიულობ თავარია დაწყნარდი და მე და ჩემი გაუნწერები ყველაფერს აბსოლუტურად ყველაფერს ნახავთ თავარია დაწყნარდი აუცილებლად დაგეხმარები გაგიჟება მეგობრება აი არც ერთი დღე არ შეიძლება სოფელში რომ ნორმალური იყოს ოი так ახლა არ ვიცი რა ვქნა მოკეთ ახლა წავალ სახლებში აუცილებლად მეგობრებო ცოტა რაღაც მეც ახლა ავნერვიულდი ვინაიდან ახლა ნუ თუ მოიპარეს თლიანი სოფლის ფული ეს ასაკვირველია ძალიან ცუდია და მეგობრებო 14 სტაკი ისუნვედი მაგიტომ მე ახლა ავიღებ კირას ავიღებ ნაჯახს წავალ ჟიტენიკებთან და შევამოწებ მათ სახლს მოდით მეგობრებო დავიწყოთ ფერმერში ჟიტენიკისაგან მაგრამ მე ისაც ვიცი რომ ფერმერში ჟიტენიკი არაფერს არასდროს არ მოიპარებდა საერთოდ სახლშია ნეტავი ფერმერში ჟიტენიკო გამარჯობა სახლში так მეგობრებო რაღაც სახლში არ არის ჯანდაბა მეგობრებო დაველოდო თუ არა აი კაი მეგობრებო მოდით ფარემ შევამოწმოთ და მე თუ რამეა თუ მოვა ახლა ყველაფერს ავუხსნი так პეჩების შიგნით არაფერი არ არის სერიცხის მანქანის ქვეშ არაფერი არ არის და აქ так არაფერი არ არის так ოკეი საწოლის ქვეშ არაფერი არ არის так საკაც არაფერი არ არის და
მაცივრის ქვეშაც არაფერი არ არის. და ქოქი მეგობრებო, პრინციპში ყველაფერი შემოწმ. ნუ მე ისეც პრინციპში ვიცოდი, რომ ფერმერში წინ კი არაფერს არ მოიპარებდა. так, შემდეგი მოდით მეგობრებო, ჩემი მეზობლის სახლი შევამოწოთ. ჟიტენიკო так, ჟიტენიკო, მოკეთ. არაფერი მოკეთ, შეხედე რა მინდა გითხრა. დღეს ჩვენ სოფელში მოხდა ძალიან რაღაც ძალიან დიდი, ძალიან ცუდი ამბავი. მოკეთ, ვიღაც ჟიტენიკმა ჩემი აზრით მოიპარა თლიანი სოფლის ფული. ერთი თვის თლიანი სოფლის ფული. მერი გაგიჟებულია. მეც ალკე ახლა შოქში ვარ და დამაბარო რომ ნახო თუ შეიძლება ყველა ჟიტენიკის სახლიო, ძალიან გთხოვო. მოკეთ, მე ახლა მალე ნახავ შენს სახლს და აუცილებლად გავალ, კაი? კაი, საბა, მე პრინციპში უარზე არ ვარ. ნუ თუ ასეთი ქურდობა და ძარცობა მოხდა, მე უარზე ვარ, მე ასე ყველი არაფერს არ მოვიპარებდი. კი, ჟიტენიკო, მემჯერა შენი. так, მეგობრებო, კაი, მოით. მეგობრებო, ახლა და გავწიოთ სკამი. მაგიდის ქვეშ არაფერი არ არის. ოკეი, დავაბრუნოთ ისევ. так, ამ ყუთში არაფერი არ არის. так, ამ ყუთში 20 სუმრუდი, არაფერი არ არის. так, საწოლის ქვეშაც არაფერი არ არის. так, ამ ყუთსაც ახლა გავწევ ჟიტენიკო. так, აქაც არაფერი არ არის. так, ოკეი. და ამ ყუთის ქვეშაც არაფერი არ არის. так, ფეჩიც მოვაშოროთ. აქაც არაფერი არ არის, ამ ფეჩიც არაფერი არ არის. სარეცხი მანქანის ქვეშაც არაფერი არ არის და ყვავილშიც არაფერი არ არის. კაი, ჟიტენიკო, დიდ ბოდიშს გიხდი, რომ ასე თქვა შეგაწყვეტენ შენი საქმეებისა განახვამდის. так, მეგობრებო, უკვე ორი სახლი ვნახე. მოით მეგობრებო, ახლა წავიდეთ ამ ტყუპ სახლებში და ვნახოთ. так, მეგობრებო, რაღაც არ მახსოვს ესეთი რაღაცა იყოს. ჟიტენიკო, გამარჯობა და რა ხდება უკაცრავად თუ შეიძლება რომ მითხრა? არაფერი, საბას, არაფერი, ახლა გთხოვ, წადი აქედან, წადი. და რას ნიშნავს არაფერი? так, ოკეი, მოგეთ ჟიტენიკო, დღეს ძალიან ცუდი ამბავი მოხდა სოფელში. საბას, მე მართლა არ მაინტერესებს, გთხოვ, წადი აქედან, წადი დროზე რა, ძალიან გთხოვ. არა, ჟიტენიკო, შეხედე, მოკეთ, მე დამავალა, რომ ნახო ყველა სისახლე, უბრალოდ იქ ვიღაცამ, წარმოვიდგინე, ვიღაც ქურდმა მოიპარა თლიანი სოფლის ფული, მაგიტომ მე ახლა უნდა შევამოწმო აბსოლუტურად ყველა სახლი და თუ შეიძლება გამიღე ეს ღობე, გამიღე ეს რკინის კარი, ეს ბლოკის გადადევი. აი ეს არის საქმე სულ 30 წამის მართლა, თან შეისახი ძალიან პატარა და მალე ვნახავ და მალევე წავალ. так, საბა, ახლა მართლა უკვე გაუბრაზდები, წადი აქედან, ძალიან გთხოვ. так, აი ჟიტენიკო, მეგობრებო, რაღაც ძალიან არ მომწონს ეს ჟიტენიკი. так, აი მე მეგობრებო, ეს სახლი ვნახოთ, უფრო კარგია. ჟიტენიკო, так, აქაც არავინ არ არის. ну კაი, ეს არ არის ყველაზე მთავარი. მოით მეგობრებო, მალე ხა ნახოთ. так, ფეჩი აქ არაფერი არ არის, ვერსტაკში არაფერი არ არის. так, ყუთში 14 სუმრუდი რკინის ინსტრუმენტები. ოკეი. так, აქაც არაფერი არ არის, მაგრამ მეგობრებო, ერთი იდეა გამიჩნდა. რადგან მას არ შეხედე მეგობრებო, აქ რაღაც ფანჯარაც კი არ არის და ყველა სახლში აქ არის ფანჯარა. მეგობრებო, ერთი იდეა კი გამიჩნდა, მაგრამ ეს დასაკვირველია, შეიძლება ცუდი იდეაც არის. так, სანამ არის ურება ჟიტენიკი ფრთხილად მეგობრებო. так, მოით მეგობრებო, გავტეხოთ აქ ყველაფერი. მეგობრებო, აქ რა ხდება? так, ოკეი, მოით მეგობრებო, უფრო კარგია სხვა მხრიდან. სტოპ, მეგობრებო, რაღაც ძალიან დამაინტერესა. ფრთხილად მეგობრებო, ფრთხილად ასე და так, სტოპ, მეგობრებო, ჩუმად. თავარი ახლა არ ვიყვირო. ეს რა არის? так, კაი. საწოლის ქვეშ არაფერი არ იყო, მაგრამ მეგობრებო, რაღაც ცოტა მაშინებს ეს რაღაცა. так, ოკეი, მოით მეგობრებო, ახლა ფეჩი არაფერი არ არის, აქაც არაფერი არ არის. ну მეგობრებო, მგონი ტყუილა რაღაცებს ვიგონებდი, მაგრამ ეს რაღაც მართლა მაშინებს. так, ოკეი, მოით მეგობრებო, კიდე ფეჩის ქვეშ. ოპა, так, stop. მეგობრებო, ეს ყველაფერი ამ ჟიტენიკმა მოიპარა. так, всё, მეგობრებო, ახლა უნდა გავიდე ამ სახლიდან დროზე და უნდა ვუთხა ეს ყველაფერი მერს და დროზე და ჩანდაბა.
ჭამდება. როგორ მტკივა თავი. რა მოხდა? შიწელნიკო შენაკ რა შვები? ეს შენ მოიპარე მთლიანი სოფლის ფული? ეხ საბა როგორ არ მინდოდა შენი მოკლა მაგრამ მომიწევს რისთვის შემოხვედი ამ სახლში ძალიან დიდი კითხვა მაქვს ეხ всё მოკლა ძალიან არ მინდოდა ვიღაცის მოკლა მაგრამ მომიწევს შენ ამ ოთახში იქნები საჭმლისა და სასმლის გარეშე რამოდენიმე დღის შემდეგ შემოგაკითხავ და უფეკარგი არ იცოდი რას გიზამ შევახან დაისვენები კი ახლა წავალ ჭამდება. შიწელნიკო მაინც არაფერი არ გამოგივა. ჭამდება. მაგრამ სტოპ მეგობრებო. კირა და ის მაგ მეგობრებო და სტოპ მეგობრებო. ერთი იდეა მაქვს ახლა უნდა დავეღოთ სანამ ეს შიწელნიკი აქედან გავა. ჭამდება როგორ მტკივა თავი რაც შემარტყავსოდი და სტოპ მეგობრებო. რაღაც კარის ხმა მესმოდა და კარგია მეგობრებო. მოგეთ შეხედეთ მეგობრებო. როგორ მტკივა თავი. შეხედეთ მეგობრებო რა გეგმა მაქვს. ამ შიწელნიკმა კივით მაქვს რაღაც ოფსიდიანი გააკეთა. აქ ამასაც ვერ გავტეხაო. აქ რკინეს კარი დააყენა, მაგრამ მეგობრებო დებილია. ჯერ ეს ინსტრუმენტები არ წამართო. მეორეც ერთი მეგობრებო, ეს კედელი დაავიწყო და გაემაგრებინა. მაგიტომ მეგობრებო ახლა მეგობრებო ვერ გავიქცევი მართლა რაღაც ძალიან ძიმე რაღაცით ჩამარტყა. უფრო კარგი ახლა წავიდე აქ ხომ არ არის შემთხვევით. და აქ მეგობრებო არ არის კაია. ახლა უნდა წავიდე მერთან. მერმა გამოიძახოს პოლიცია. ამ ისუმრუდებსა და ამასებს უნდა დავუბრუნო სოფელს. მოგეთ მეგობრებო, მადლობა დიდი ვინც უყურა ეს ვიდეო ბოლომდე. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ. ახლა კი მეგობრებო წავედი მერთან. ნახვამდის.